ვილაპარაკოთ თოფზე. ანუ წინ თითბერის სამიზნი აქვს, რაც დაზიანებას გამორიცხავს, ეხლა არ ვიცი თუ ჩაქუჩი რამე არ ჩაარ ტყით, თვითონ თამასა ხელი რო გადაუსვათ, არანაირი გამოწეული მიწეული არა აქვს, გაშედვის შემთხვევაში თვალზე ზუსტად ჯდება და არანაირი მიხრა მოხრა არა აქვს, ეგ რაღაც თანამედროვე რუსულ თოფებზე მინახე ეგეთი რამე, ახლო მოიტანე, აი აქ აქვს ჩაჭრილი, რაც იმის საშუალებას იძლევა, რომ ზემოდან, რავი, რაღაც ფანარი დადგეს, ან ლაზერი დადგეს, ან რაღაცა, რაც მიმაჩნია, რომ რა ვიცი, რატო უნდა დააყენო რა მამეთ. დანარჩენი თოფი არის. რავი, თოჯინასავით მსუბუქი თოფია და ყველაზე მაგარი მომხიბლავი ფასი აქვს რა. აი გააჩნია მერე მუშაობაში რას იზამს, ხო? დაფარვაც არ არის ცუდი, აი შეხედეთ. თან ისეთი მომხიბლავი ფასი აქვს, რომ ბოლო-ბოლო აიღებ ადამიანი და იყიდი რა. <laughs> მაგის დედაც ვატირე. კაი, ლულა რამ სიგრძე აქვს? 71 სანტიმეტრი. 71 სანტიმეტრი ლულა აქვს. მოდი ეხლა ამაში ტყვიები ჩავდოთ. აი იქ არის 35 მეტრი. მოდი ახლო. 30.